ყველა ორგანიზაციას აქვს ინფორმაცია, რომელზეც მათი ყოველდღიური საქმიანობაა დამოკიდებული. ფინანსური დოკუმენტები, მონაცემთა ბაზები, კონტრაქტები და ასე შემდეგ. ასეთი ინფორმაციის დაზიანების ან დაკარგვის მიზეზი შესაძლოა გახდეს კომპიუტერული ტექნიკის დაზიანება, ვირუსები ან უბრალოდ ადამიანური შეცდომაც კი. სწორედ ამიტომ IT სამსახურის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფუნქცია კრიტიკული ინფორმაციის სარეზერვო ასლების წარმოებაა, რასაც ჩვენ ბექაპს ვეძახით. ბექაპირება მხოლოდ ფაილების უბრალო კოპირება არაა. ეს არის მომხმარებლის საჭიროებაზე მორგებული პოლიტიკა, რომელიც მოიცავს, რა ინფორმაცია უნდა ინახებოდეს და რა ინტენსივობით, სად უნდა ინახებოდეს ფაილები და როგორ უნდა იყოს დაცული, რამდენ ხანს უნდა ინახებოდეს და საჭიროების შემთხვევაში როგორ უნდა მოხდეს აღდგენა. ჩვენ სერიოზულად ვეკიდებით ბექაპირების პროცესებს და მონიტორინგის სისტემის საშუალებით ვაკვირდებით მყარი დისკის ჯანმრთელობას და ასლების წარმოების უწყვეტობას. ასევე პერიოდულად ვატარებთ სატესტო აღდგენას, რათა დავრწმუნდეთ, რომ სარეზერვო ასლები სრული და ჯანსაღია. ტექნიკა შეიძლება გაფუჭდეს და ინფორმაცია შეიძლება დაიკარგოს, მაგრამ თუ ბექაპი სწორადაა აწყობილი, თქვენ უსაფრთხოდ ხართ. F1 კომპიუტერული სერვისი.